საინტერესოა ბავიუნდა მოგიყვეთ, კი ამბობთ. ზოგს თქვენგანს გაუკვირდება და ზოგს თქვენგანს შესაძლოა არც, რომ მე ვარ ნამყოფი ბიძინა ივანიშვილის სოლოდაკის ქედზე შეფენილ სასახლეში, სახლში, უზარმაზარში, რომელიც აქედან რო უყურებთ ქვედა თბილისიდან გეჩვენებათ ძალიან ცივი შუშებსა და რკინებში ჩაფლული მხოლოდ ამგვარი, მაგრამ რაც უფრო სიღრმეში შედიხარ ამ სახლში, მით უფრო კულახდილად გეტყვით, თბილი ფერები ჩნდება და ჩნდება, მერე უკვე ჭარბობს და ჭარბობს. ხოდა მე ნამყოფი ვარ არამარტო უხეშად ცივ ნაწილში, შუშისა და ლითონის რკინის კომბინაცია ნაწილში, არამედ ნამყოფი ვარ შედარებით სიღრმეშიც, და ეს ხდება 2012 წელს. 2012 წელს ვიდრე აგვისტოს თვემდე, მე მგონი ივნისია, უფრო ივნისია და არა ივლისი, ასე ზუსტად არ მახსოვს. და მე მოვხდი ბიბლიოთეკის შენობაში, ნაწილში. ბიბლიოთეკის ნაწილში, რომელშიც ეს თბილი ფერები კვლავ მეორე ბჭარბობს. ბევრია. ასე მაგალითად ცხადია დიდრული პარკეტია, ასე მაგალითად ყავისფერი, ხისფერი მეტია, აქა-იქ ყვავილებიც არის, ორანჟერია, სითბო, სიყვარული, სიამტკბილობა. ბიბლიოთეკის ნაწილში მე ველოდებოდი ერთ ცნობილ პოლიტიკოსს, მე არ მაქვს მისგან ნებართვა მიღებული, ახლა პრინციპში არც პრობლემა არ უნდა იყოს მისი ვინაობის გამხელა, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, ერთ იმხანად ბიძინა ივანიშვილის მომხრე, ახლა არ არის, ამას ვადასტურებ, პოლიტიკოსს, რომელთანაც მქონოდა შეხვედრა. შეხვედრა რაღაც საკითხებზე. ეს ის პერიოდია, მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც მე ვარ, არ ვიცი, პირველ 1000-ეულში, მოდი ესე ვიტყვი, ან რაღაც 700-ეულში, ან 500-ეულში, ამ მნიშვნელობა აქვს. მოკლედ, მათ რიგებში, ვინც აკრიტიკებს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას, და ბიძინა ივანიშვილი 2011 წელს გამოჩენილი, მასთან მივიდა ძალიან ბევრი პოლიტიკური პერსონა, პოლიტიკური ჯგუფი, მე არა ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ მეც ვარ კრიტიკოსი, ერთხელ პრეს კონფერენციაზე ვიყავი და მე უკვე ეს ნელ-ნელა მე იწყებენ ჩემთან თანამშრომლობას, რომელიც როგორც სრულდება, ისე სრულდება 2012 წლის აგვისტოს დასაწყისში, და აი ჯერ აგვისტოს დასაწყისი არ არის, ივნისის თვეა, და მე მივედი ამ პოლიტიკოსთან თემაზე, დასაუბროთ თემაზე, რა უნდა ვქნათ ამ ჩემი თანამშრომლობის კუთხით თუ რა კურსით, და ეს პოლიტიკოსი აგვიანებს ამ შეხვედრაზე, ერთხელ დაურეკე, ორჯერ დაურეკე, მან მომიბოდიშა ორჯერ თუ სამჯერ დაკავშირების შემდეგ, მომიბოდიშა და მითხრა, რომ ცოტა ხანი კიდევ დააგვიანდება და მე სწორედ ბიბლიოთეკის ოთახში უნდა დაველოდო მას, და იქ მოვა აი რაღაც პირობითად 9:30 საათის შემდეგ, ეხა ესე ზუსტად არ მახსოვს. და მე აი 9:30 საათის განმავლობაში რაღაც ტელეფონში შევძვერი, რაღაცეებს კითხულობ, რაღაცეებს ნახულობ და მსგავსი საქმეებით ვარ დაკავებული, ესეც მომბეზდა და აი ამ ბიბლიოთეკა, ესეთი თაროებია შუა ოთახში, ეხლა არ ვიცი როგორ არის, იმხანად ესე იყო, შუა ოთახში გაჩხერილები, გამოკვეტებულები, და მე გამოვიღე პირველი წიგნი, დავათვალიე და პირველი წიგნი გამოვიღე და ჩემს გაოცებას არ ქონდა საზღვარი. მე ხავამხელ. გაოცებას არ ქონდა საზღვარი, იმიტომ რომ პირველივე წიგნის სათაური ზუსტად ვერ ვიტყვი, გულახდილად ვლაპარაკობ, მაგრამ შინაარსობრივად, აი კონცეპტუალურად აი ამგვარი სათაური აქვს. რუსულად უნდა ვთქვა, რუსული ლიტერატურა, რუსული ეს გიჟური ლიტერატურა, შინაარსობრივად არის ამგვარი, ნუ სათაური ამგვარი შინაარსის. ჟიზნь после смерти. შევდე. გამოვიღე მეორე წიგნი. მეორე წიგნის სათაურია პირობითად ამ კონცეფციის, პავნა ლუნიე, სავსემთვარეობა, კარგოთ ხო? სავსემთვარეობა и
რაღაც ვოლჩი კრიკ თუ ვოლჩი ზვო, ნუ გლის ხმუილი. შევდე ზიგნი საპირისპირო თაროსთან გადავინაცვლე და იქ ვნახულობ კიდე უფრო საოცარი მსგავსი შინაარსის, მსგავსი კონცეფციის სათაურის წიგნებს, ისევ რუსულად დავარქვათ ასე ამგვარი შინაარსის არის: Когда ты скончался, ты на самом деле жив. Жизнь продолжается, и раз демоны от тебя уходят. Ай, амас где раушавс. Как надо продлить свою жизнь путем раз города гайхангзливо шерицховреба. Эх, ай, сколапери, ар гамахсендебода, ме, саэрт, имханат хо гаоцди. მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ცხადი აღარ გავოცდი კი, დამავიწყდა ეს ყველაფერი, ან მახსოვდა სადღაც ეხსიერების რომელიღაც ჩიპში მეუნდღე კუნჯულში. ეს ყველაფერი არ გამახსენდებოდა, რომ არა ბაობაბები. და ეს ბაობაბები მართლა მოკვდა. რა მნიშვნელობა აქვს, რატო მოკვდა? ხორბალი, რაღაც ხარბი, ზღარბი ვერ იშოვეს, ხორბალი იშოვეს თუ პირიქით რაღაც და ასე შემდეგ მოკვდა. და როგორც ჩანს, ბიზინა ივანიშვილი ამ ყველაფერს განიცდის. ამ ყველაფრის გამო ბიზინა ივანიშვილი როგორც ჩანს არის მეტის მეტად ცუდად. და მართლაც ეს ყველაფერი ბაობაბებთან დაკავშირებით, ან ის ქალბატონი რო ჩამოიყვანეს მაღალი ალბათობით, რომელიც სიცოცხლის გახანგრძლივებაზე მსჯელობს, ფიქრობს, მუშაობს თუ სიცოცხლის გახანგრძლივებით არის დაკავებული და ბიზინას რაღაცა მოხარშული ყვავის ღვიძლს მაღალი ალბათობით ასმებს, ან არ ასმებს და ნელსაც ხებელს უგენებს, ხო? ეს ყველაფერი გამახსენდა სწორედ მას შემდეგ, რაც ეს ორი ამბავი გავიგე. დიახ, ბატონო ივანიშვილი, ჩემო ტრიფასო მაყურებელო, უნდა ვთქვა შემდეგი, რომ ბატონო ივანიშვილი არის ფსბ-ს პირდაპირი აგენტი. ბატონო ივანიშვილი პრაქტიკულად არც ერთ კონცეპტუალურ სერიოზულ მასშტაბურ ნაბიჯს არ დგამს ფსბ-ს, ფსბ-ს უშუალოდ მისი კურატორის, ასევე ნარიშკინის, პატრუშევის, არის ლავროვის პირობითაც ლაპარაკობ, მედვედევის და ასე შემდეგ თანხმობის, უშუალოდ პუტინის თანხმობის გარეშე. გარდა ამისა, ბატონ ივანიშვილი თავადაც ამგვარია საბჭოთა კაცია, რომელსაც ერთხელ ერთგან ნათქვამი აქვს რო ოლიკო ბაბლუარის გადაცემაში, რომ საზღვრები რო გაიხსნაო, ესო ძალიან ცუდი იყო, რომ ნახესო ადამიანებო გარშე, ადამიანებმა გარშემო რაც ხდება, ბოდაო და შესაბამისად ეს ხო ძალიან ცუდიო. კიდე უამრავი რამ აქვს ნათქვამი: სავოკური, საბჭოური, საბჭოთა ადამიანი როგორ საზრონებს იმგვარი. ბატონ ივანიშვილს აქვს ძალიან ბევრი ფული და აქვს ეგრეთ წოდებული მანია გრანდიოზა. მან იცის ასე აჯერებს საკუთარ თავს, რომ ის არის ერთადერთი ადამიანი და ეს ასეც არის, რომელიც შეერკინა მიხეილ სააკაშვილს და დაამარცხა მიხეილ სააკაშვილი და უკლებლივ ყველა სხვა, სალომე ზურაბიშვილიც მათ შორის, ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი, სხვები და სხვები, გიორგი მარგველაშვილი, სხვები და სხვები, არაფერი არ არიან, აი საერთოდ არაფერი არ არიან მასთან მიმართებით და მასთან შედარებით. კი არა, არამედ საერთოდ არაფერი არიან. და თუ არიან, მაშინ რატომ ვერაფერს გახდნენ ისინი წლების განმავლობაში მიხეილ სააკაშვილთან დაპირისპირების დროს და პერიოდში? შესაბამისად ივანიშვილს აქვს ეს განდიდების მანია, მანია გრანდიოზა. ის მართლა ფიქრობს, რომ მის გარშემო ტრიალებს და უნდა ტრიალებდეს ყველაფერი და როცა ამბობს ხოლმე მე მიყვარს ჰორიზონტალური მართლობა, ამ სიტყვებით არ ვთქვა შესაძლოა, მაგრამ აი მე ვეკითხები სხვებს აზრს, ისინი პასუხობენ და აი ამ კამათ შეიბადება, ჭეშმარიტება, საერთოდ ტყუილი, რეალურად მონები, ღევადელი მონები მას თავს უქნებენ უკლებლივ ყველაფერზე და თუ რამეს ეუბნებიან, მხოლოდ ისეთ რამეს ეუბნებიან, რაც ივანიშვილს ეამება. აი წინა თუ წინის წინა 2012-14 15 წლების ქართული ოცნება ამ თვალსაზრისით ირაკლი კობახიძის ქართული ოცნებისაგან გარკვეულწილად მაინც განსხვავდება. ხსენებული პირები ალასანია, უსფაშვილი, ხიდაშელი, მარგველაშვილი, სხვები და სხვები ხანდახან მაინც აბოთქვავდნენ ხოლმე ივანიშვილისაგან განსხვავებულ აზრს. მარგველაშვილი საერთოდაც 2000
18 წლამდე, იმიტომ რომ ის მოქმედი პრეზიდენტი იყო, უსუფაშვილი 15 თუ 16 წლამდე, ალასანია 14 თუ 15 წლამდე, 14 წლამდე და ხრევი და ივანიშვილი უსმენდა, მას აქვს ეს მოსმენის უნარი, მაგრამ მაინც იღებს იმგვარ გადაწყვეტლებას, რომელსაც მიიჩნევს ის საჭიროდ ეს და ამასთან ის მოწინააღმდეგე გორია, ის მტერი გონია, ის ხანდახანზე ხშირად აი ესეთი ტიპების აკაშვილის მომხრე გონია, ალასანია, შესაძლოა ეგონა კიდეც უსუფაშვილი, ხიდაშელი, მარგველაშვილი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ალასანია ეს ტიტანია, ალასანია კი სააკაშვილი, ეს ტიტანი სააკაშვილი დაამარცხა მეორე ტიტანმა, ტიტანთა ბრძოლა იყო ივანიშვილის ეული გაგებით. მოკლედ ვსბ-სთან კავშირშია, მანია გრანდიოზო აქვს და ასე შემდეგ და ყველაფერთან ერთად ბიძინა ივანიშვილი არის მოურიდებლად ვიტყვი ამას ავად. ის არის ავად. მას აქვს სურვილი, ოღონდ მართლა აქვს ეს სურვილი, რომ იცოცხლოს. არც ვიცი რა უნდა დავასახელო, რამდენი წელი უნდა დავასახელო. მოდი ესე ვილაპარაკოთ. გაცილები დიდხანს ვიდრე ჩვეულებრივ ცოცხლობენ ხოლმე ადამიანები. ეს ყოველდილით ფრეშიც პორტოხლის წვენი. ესე რომ ვიცით, რომ სვამს. და ყოველ საღამოს 10 საათზე დაწოლაც ბაობაბებიც და ხეებთან ჩახუტებას, ჟღურტული თუთიყუშებთან და არანერვიულობა ყოფიერ საკითხებზე სწორედ ამასთან არის დაკავშირებული და ის გლობალური ომის პარტია მოგონილი მის მიერ, რომელიც მას ებრძვის, ჰგონია ბატონ ივანიშვილს, რომ გლობალური ომის პარტია იბრძვის არამხოლოდ მის ჩამოსაშორებლად ხელისუფლებიდან, არამედ იმიტომ, რომ მას ივანიშვილს სიცოცხლე მოუსწრაფოს და გლობალური ომის პარტიისაგან ის იცავს თავს აი ამ შუშის კოლბით, თუ შუშის აკვარიუმით, თუ შუშის დუშკაბინით, რომელშიც შედის ხოლმე და ამ დუშკაბინას ტიპები დაატარებენ ბევრი ხوار ეკნებათ, თელავიდან გორამდე თუ გორიდან ზუგდიდამდე ჩაიტანენ, ახლა თელავში იყვნენ, გორში იყვნენ, რუსთავში იყვნენ, სხვა ქალაქგან თბილისის მაღალი ალბათობით იქნებიან ოქტომბრის 26-მდე და ზუგდიდშიც იქნებიან. დიახ, ის ებრძ, ოღონდ მან ის ასე იცავს თავს, იმიტომ რომ გლობალური ომის პარტია არის ჰანდონ და ის როგორც გლობალური ომის პარტია და სიცოცხლე კი უყვარს. მაგრამ ბაობაბებმა კიდე უფრო შეშალა პირი, რომელსაც აკიკითხარით კიდეც საკუთარ სახლში თბილისში სოლაკის ზეგანზე აქვს ბიბლიოთეკა თბილ სივრცეში ამ შუშის სასახლისა ბიბლიოთეკაში კი უხეშად ყოველი 100 წიგნიდან 98 არის მენცარისეული. ყოველი 100 წიგნიდან 98 არის რა ქვია გელის ხმული სავსე მთვარეობის დროს ხირომანტია მაგას ეს ხაზი პირობითაც ლაპარაკობ ეს ხაზი რა კავშირშია სიცოცხლის ხანგრძლივობასთან და აი ამით არის თუ ეს ხაზი თუ ეს ხაზი ერთ-ერთი. ხო, ამით არის დაკავებული ბატონი ივანიშვილი მთელი თავისი დღე და მოსწრება. სხვათა შორის იგივე საკეთებს პუტინი, რომელიც ისი თქვენ ცოტა ხნის წინ იყო აკია მონღოლეთში და იქ მონღოლეთში ერთ-ერთ აკლადამაში ალბათ უფრო ზუსტი სიტყვა ეს იქ შეხვდა აი ამ მონღოლ მაგებს შამანებს უფრო ზუსტი რო ვიყო, არავინ იცის, არავინ უცხის რაზე ისაუბრეს, მაგრამ შეხვდა რა შამანებს და ეს დაზუსტებული ინფორმაცია ის თვითონ პუტინი თავისი სიცოცხლის გახანგრძლივებას ცდილობს მისთვის მეხუთე ხარისხოვანია. უკლებლივ ყველაფერს ყვაშვის ეს თეორია არსებობს, რომ ამგვარი შამანების რჩევით დაიწყო პუტინმა ომი უკრაინაში, იმიტომ რომ სისხლს ითხოვენ, აი ეს რაღაც ჭყალებში ხადია მაგიურად წოდებული ტიპები, ხო, აი ეს რაღაც ვიღაც ტიპები, რომლებიც ჭხიბავობით არიან დაკავებული ყავის ხვიძლი მოხარშეს და იმას დაასხეს ნახში რაღაც სიანიტი და მე ის რაღაც გაურიეს და მე ნელს საცხებლად გამოიყენეს. რაღაც ხადია უტრირებ, მაგრამ აი ივანიშვილიც ამგვარი ტიპოლოგიის მართველია. და ბაობაბები ამასობაში გახმ. და ეს მისთვის არის ხო, სიგიჟეში ვცხოვრობთ რეალურად, ხო? ეს მისთვის არის რაღაცა სიმპტომი იმასთან დაკავშირებით,
პროცესიული ძალები მას გაუწყდნენ. აქედან გამომდინარე ხო ერთამს აქეთკენ შეუხვევ, აი ის ქრისტიანები, მართლმადიდებლები, უფრო სწორად ის მოქალაქეები, რომლებსაც მოაქვთ თავი ქრისტიანებად და მართლმადიდებლებად და არ წაუკითხავთ, მაგრამ გარკვეულ შემთხვევაში ეყრდობიან ხოლმე და ამბობენ აი იოანე ოქროპირი ესე ამბო, აი ვასილი დიდმა ასე თქვა, აი მათ მინდა ვუთხრა რომ ეს სამების ამშენებელი კაცი რეალურად არის შამანების ზეგავლენის თუ გავლენის ქვეშ. ეს საშიში ამბავია. ახლა კი სერიოზულად 3-4-5 წუთი დაუთმოთ. ისიც სერიოზული ამბავი იყო, მაგრამ ახლა სხვა თემას დაუთმოთ. შესაბამისად ივანიშვილის როგორც არარაციონალურად მოაზროვნე კაცის მოშორება ქვეყნიდან პოლიტიკიდან მოდი უფრო ზუსტი რო ვიყო, იქნება ორჯერ ან ხუთჯერ უფრო რთული. მისთვის არაფერი, არანაირი ღირებულებათა იერარქია არ არსებობს. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ ჩემი აზრით, ეს სუბიექტურად ჩემი აზრია, მისთვის ეს ღირებულებათა იერარქიაში არ არსებობს რა, არ არსებობს არც ოჯახის იერარქია. ოჯახი იერარქიაში ვერ არის მოხვედრილი, იმიტომ რომ იერარქია არ არსებობს. ოჯახის ინსტიტუციაც არ არსებობს. იმისთვის არსებობს ყველაფერი, რაც მის გარშემო ტრიალებს და მის სიცოცხლეს ახანგრძლივებს. ხო და ივანიშვილის მოშორება მართველობიდან იქნება ურთულესი, იმიტომ რომ აი, იმიტომ კი რომ ვინმე ეხმარება, არამედ იმიტომ რომ ასე სიგიჟეშია ტიპი. მაგრამ თუ ვერ მოვიშორეთ, აი მოხდა სასწაული, ივანიშვილს მაგიური ძალები ვერ მიეხმარებიან, მაგრამ თვითონ იტყვის რომ მაგიო თვითონ საკუთარ თავს ეტყვის რომ მაგიური ძალები მიეხმარდნენ, ყველაფერზე წავიდა და რას ვკარგავთ. გერმანიის ელჩმას თქვა დღეს რაციონალურად მოაზროვნე კაცმა და გერმანიის ელჩსაც დავანებოთ თავი, რეალურად რას ვკარგავთ. რეალურად რას ვკარგავთ და უკრაინის კონფლიქტში შევინაცლებ ახლა მეგობრებო. უკრაინის კონფლიქტის კვანზის გახსნა დღითი დღე ახლოვდება. ეს არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც 24 წელს დასრულდება კონფლიქტი. ეს არც იმას ნიშნავს, რომ 25 წელს დასრულდება კონფლიქტი. არც იმას, რომ 26-ში დასრულდება კონფლიქტი აუცილებლად, მაგრამ ყოველ დღე ცხადია, ომი უსასრულოდ ვერ გაგრძელდება და ყოველ დღე ჩვენ გვახლოვდებით უკრაინის კონფლიქტის კვანზის გახსნას. კვანძი კი ვერცერთ შემთხვევაში ვერ გაიხსნება უკრაინის სრული გამარჯვების გარეშე. და თუ უკრაინა და ვინაიდან უკრაინა აუცილებლად გამარჯვებს რუსეთზე თუნდაც 2028 წლის აპრილში, აი კიდე 4 წლით 3.5 წლით გავწელე პროცესი ამბავი და მოვლენები, უკრაინა თუ 2028 წლის აპრილში გამარჯვებს 2030 წლის აპრილში მას მოახვედრებენ, მას ჩასვამენ ევროკავშირში. 28 წელი კი ჩვენთვის რაღაი ვახსენე, ჩვენთვის ასევე საკვანძოა. 28 წლის ოქტომბერში კიდევ ერთი არჩევნები გველის, ჩვენ თუ ამასობაში არ დაგვემთხვა, არ მოხდა ისე და რიგ გარეშე თუ ხელახალი არჩევნები არ ჩავატარეთ. მოკლედ რიგითობით თუ ვიაროთ, თუ ვივლით, 24 ოქტომბრიდან 28 ოქტომბრამდე 4 წელიწადში ჩვენ კიდე ერთი არჩევნები გველის და წარმოიდგინეთ, რას იზამს აი ეს შამანიზმით დაავადებული ავად ყოფი კაცი, რომელიც ერთი ინფორმაციის სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ რუსეთის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში იჯდაო, ესე ამბობენ, მე ვერ გეტყვით, არ მაქვს ამის დამადასტურებელი ინფორმაცია, დოკუმენტი ან საბუთი, ჩავთვალოთ, რომ არ იჯდა, განა იჯდა, არამედ არ იჯდა, მაგრამ ისიც გავითვალისწინოთ, რომ მისი შეშლილი თვალები, მისი შეშლილური პოლიტიკა ქვეყანას უკვევნებს, უკვე კატასტროფულად ვნებს და წარმოიდგინეთ რამდენად ავნებს ქვეყანას უახლესი 4 წლის განმავლობაში. სულ რომ არაფერი არ გააკეთოს ივანიშვილმა, ცუდი გეტყვით, რასაც გულისხმობ. წარმოვიდგინოთ, რომ 2024 წელია, კი არა 24 წელია და ვიცით. წარმოვიდგინოთ, რომ ივანიშვილმა გამარჯვა ოქტომბრის 26-ის არჩევნებში. წარმოვიდგინოთ, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღო მაგალითად მილიონი ხმა და ვერ მიიღო შესაბამისად პირობითად 800,000 ხმა. ანუ ჯამში 1,800,000 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, რაც წარმოუდგენელია არჩევნებში მონაწილეობა, მაგრამ
ჩავთვალოთ, რომ აი ესეთი არარეალური სცენარი მოხდა, აღსრულდა თუ შესრულდა ჩვენს ქვეყანაში. წარმოიდგინეთ, 800,000 მოქალაქე არის ქართული ოცნების, ანუ ივანიშვილის მოწინააღმდეგე. და ივანიშვილი ნაცვლად იმისა, რომ ამ 800,000 მოქალაქესთან პოულობდეს საერთოს უკვე შემდგომ პერიოდში, ის მაქსიმალურ მარგინალიზაციას ახდენს 800,000 მოქალაქეების, ლიდერების, საპოლიტიკო ჯგუფების გულისხმობ, პოლიტიკოსებისა, ვინც აირჩია 800,000 მაკაც მორი 24 წლის არჩევნებში ოქტომბერში და მაქსიმალურად ჩეხავს და ჩეხავს. ანუ უფსკრული ჩვენსა და 800,000-სა და მილიონ ამორჩეველს შორის ღრმავდება და ღრმავდება. ოპოზიციის აქვე ვიტყვი. ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში უკლებლივ ყველა ლიდერი, სუდები, იმაზე უარესები, წარსულში საშინელები, მომავალში საშინელები თუნდაც ესე ვიტყვი, მაგრამ დღეს მოცემულ ეტაპზე ოქტომბრის დასაწყისისთვის ეს ლიდერები ამბობენ, ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ ვიქნებით ყველას ხელისუფლება, ბიუროკრატიას არ გავანთავისუფლებთ, პოლიტიკურ დევნას არ დავიწყებთ, ჩვენ ვიქნებით ყველას ხელისუფლება, ცხადია მივიღებთ კრიტიკას, ცხადია დავამტკიცებთ ჩვენ სიმართლეს და ვიქნებით აი ამ შვიდ, ძალიან მნიშვნელოვანია, შვიდ გარემოში. ივანიშვილი ამბობს სხვა რამეს, კობახიძე ამბობს სხვა რამეს. როგორც კი მე მოვიგებ, როგორც კი მე გავიმარჯებ, დავშჩი სალობე ზურაბიშვილს, ყოფილი პრეზიდენტი კი არა გადაყენებული იქნება ყვირის მომგამდინარაზე, როგორც კი მე მოვიგებ, დავშჩი ხაზარაძეს, იმიტომ რომ ის არის მე ვახშე პირობითად და თაღლითი, დავშჩი არასამთავრობო ორგანიზაციებს, დავშჩი მედიას, დავშჩი უკლებლივ ყველას და ოპონენტსაც კი არიტოვებს, არ დატოვებს ქვეყანაში. აი ამ უფსკრულში მოგვიწევს ურთიერთ დაპირისპირებაში მოგვიწევს ჩვენ ცხოვრება და არსებობა 24-28 წლებში, თუ ივანიშვილი და მისი ქართული დეფისი რუსული ოცნება შერჩა ხელისუფლებას და ეს უფსკრული გაღვივებული თუ გაღრმავებული უფრო ზუსტი რომ ვიყო, რა საკვირველია არის ბიძინა ივანიშვილის უფროსების ფსბ-ს მიერაც, ნარიშკინი თუ პატრუშევი თუ სხვები და სხვები, მედვედევი თუ უშველოდ პუტინი, რა საკვირველია კარნახობენ ივანიშვილს, რომ გააღრმავე, ჩაჩეხე, ჩაჩეხე მაქსიმალურად შენივე თანამოქალაქეები, რომლებიც რუსეთის მოწინააღმდეგე, ანუ ჩემი, ანუ შენი მოწინააღმდეგეები არიან. ამას ხო კარნახობენ, მაგრამ გარდა ამისა, ამ ქმედებისაკენ მას უბიძგებს მისივე თავი, მისივე შეშლილი გონება, რომელსაც გონია, რომ საწამლავს უყრის ყოველი მეორე ვაშაძე, თუ ყოველი პირველი თინაბო კუჩავა, თუ ყოველი მეოთხე მამუკა ხაზარაძე, თუ ასე შემდეგ და რაღაც გლობალური შეთქმულება, გლობალური ომის პარტიის შეთქმულება მისი ივანიშვილის წინააღმდეგ. და ახლა მე გეტყვით, რა უფლება მაქვს, მაგრამ მაინც ოდესღაც ეს სიტყვები, რომლებსაც ახლა მე წარმოთქვამ, აირჩიე ქართველო ერო, წარმოთქვა საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა, რა უფლება მაქვს გამეორებისა, უბრალოდ იმგვარად იმ უფლებათო, მაგრამ მაქვს მეორეს ფრი ხო, მაგრამ ისე გავიმეორებ, როგორც მე მიმაჩნია საჭირო. დიახ, აირჩიე ქართველო ერო და ახლა მე ას ვიერ გამსახურდია, თქვა გზა ბარაბასი, გზა ქრისტესი, გზა ელიასი, გზა ქრისტესი, ამას არ გავიმეორებ, მაგრამ აირჩიე ქართველო ერო, სად გინდა ყოფნა და შენ ჩვენ ჩვენს ქვეყანას ქართული ოცნების ამორჩეველსაც მათ შორის აქვს უზარმაზარი რესურსი. უზარმაზარი რესურსი. ნიჭიერი ადამიანები არიან ქართული ოცნების მომხრეებიც, რა საკვირველი არიან ჩვენნაირი ადამიანები, ჩვენ ერთნი ვართ, ერთი საზოგადოება ვართ, ერთი ქვეყანა, ერთ ქვეყანაზე ვადგამთ ფეხს და ერთი საგვხურავს. პოეტურია, დიახ, პოეტურია, მაგრამ მინდა გითხრათ, აი მე რომ მაგინებთ თქვენ, აი Facebook-ზე კი არა, YouTube-ზე რომ მაგინებთ რაღაცა ბილ სიტყვებს მიწეთ, ან ტელევიზორში რომ მაგინებენ, ან სხვები ტროლები, ბოტები, ნამდვილი ადამიანები, არა ნამდვილი, არ ვიცი, ჩვენ ერთი ცა გხურავს, ჩვენ უნდა შევკნათ ეს ქვეყანა. ამას არ ვიცი, ვიდეო ბლოგებში ალბათ მე-15, ну აი მე-7, მე-10-ით მაინც ვიმეორებ. კარგით, უყურეთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ერთი ქვეყანა შევქმნათ, კი არა, რატომ არის დამარცხება ივანიშვილისა, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ ამ ქვეყნის შექმნას და ამ ქვეყნის მომავალი რა საკვირველია არის მხოლოდ ევროკავშირში, როდესაც ევროკავშირის კუდი ხურავს, როდესაც აქედან ხურავს ნატოს კუდი, აი ეს რუსეთი, რომელსაც ხშირ შემთხვევაში სამართლიანად გვეშინია, თქვენ ხომ არ გონიათ, რომ რაღაცა აქ გულადების, კი არა, რაღაც
ის ტიპები ვართ რაღაც ოპოზიციაში, რომლებიც ძალიან რაღაც უშიშრები ვართ. ცხადია, შიში ადამიანისთვის მახასიათებელი უკლებლივ ყველას გვაქვს ფიქრი, გვაქვს ჩვენს გვიყვარს ჩვენი შვილები, ჩვენს გვიყვარს ჩვენი მეუღლეები, ჩვენი მშობლები, ჩვენი ქვეყანა, თქვენ გვიყვარ ხართ. რა საკვირველია და არავინ ქართული ოცნების მომხრე კი არა, არავინ არ არის რუსეთის ტყვიის, რუსეთისგან გამოსროლილი ტყვიის ღირსი და ყველა მსხვერპლია და ყველას კომაგობთ, რა საკვირველია და ყველას მხარდამხარ ვართ. დიახ, თუ ჩვენ ნატოს ქოლგა გადაგვეხურება და თუ ევროკავშირის ქოლგა გადაგვეხურება ადრე თუ გვიან და ეს მოხდება 2030 წლისათვის, მეგობრებო, ორივე სტრუქტურა მოხდება, ორივე სტრუქტურაში გაწევრიანება მოხდება 2030 წლისათვის, ხომ ამ შემთხვევაში ის რუსი ვეღარაფერს ვეღარ იზამს. მეთქი ამის თქმა მსურს იმისათვის, რომ ეს ყველაფერი ასე მოხდეს, ჩვენ ერთად, ეხა ოცნების სამრჩეველს ვეღარ გადაარწმუნებ, მაგრამ მაინც უნდა თქვა, ერთად უნდა შევძლოთ შეშლილი ბიზინა ივანიშვილის როგორღაც არა დასჯა. 1000 რამე მითქვამს მე ივანიშვილზე, 1500 ვიტყვი და 3800 კიდე სათქმელია. არა დასჯა, არამედ ხელისუფლებიდან მშვიდობიანად გაცილება, წასვლა ივანიშვილისა. მე არც ახლა რო ფიქრდები ხო, არც იმის მომხრევა რო იქნება მოსკოვში თუ იქნება ბრაზილიაში, იყოს აქ, იყოს ამ ქვეყანაში, იყოს უბრალოდ მართლმადლობაში, ის არ უნდა ჩაერიოს და ახალგაზრდებს სხვა მის ოპონენტებს უნდა მის ოპონენტებს და არა მონებს უნდა მისცეს შესაძლებლობა ამ ქვეყნის აშენებისა და ჩვენ ავაშირებთ ამ ქვეყანას. ასაკურველი აღონს ბიზინა, ბიზინა შლეგი, რომელიც ბაობაბებს ეხუტებოდა, იმიტომ რომ სიცოცხლე გახანგრძლივებოდა და ეცოცხლა თო იცოცხლოს, ეცოცხლოს რა სწორი დროშია წარმოდგეილი, იცოცხლოს 188 წელიწადი. ბოდიში, მომიტევით, უნდა ვაღიარო, უნდა გითხრათ ბატონო ბიზინა, 188 წელიწადი ბაობაბები სულ რომ არ გამხმარიყო, უბრალოდ ვერ იცოცხლებდით.